გადაყევი ამ თუთიყუშებს, ამ ლეკვებს, ამ ძაღლებს. მარტო სახლში გინდა, ხალათი გინდა, ოთახში გინდა, ჩიტი მომიკვდა, გავიგე შვილო, ჩიტი რომ მოგიკვდა, ძალიან მეწყინა. არა, შენი ბრალია, გარეთ დატოვე და გაგეყინა. ერთ წუთი მოდი იქიდან დავიწყოთ, რა პრეტენზია გაქვს და ჩიტები რა შუაში. არაფერი, რა პრეტენზია, უბრალოდ არ შეიძლება გამომიყენე და მიმაგდე, აი ესე, მათრევინე ცემენტები, ქვიშა ბლოკი და მორჩა, პრაშაი. აი ესე იგი მე რო სახლკარი გავაკეთე გშურს? არა, მწყინს. ანუ ადამიანს თუ უკეთებ მადლს და სიკეთეს, ანუ შენ იძახი რომ მე შურიანი ვარ? კი, შურიანი ხარ. ანუ ბოროტი ვარ? თურმე შევცდი. ხო და ჩადი ჩემი მანქანიდან. რატო უნდა ჩავიდე შენი მანქანიდან? იმიტომ რომ მე დამყავხარ ყოველ დილით. და ბენზინს რო გისხავ ყოველ კვირის ბოლოს? როდის? რაღა როდის? ქალო, ბენზინთან ერთად კიდე ფულებს ქცეს ყოველ კვირა. ჩადი! რატო? ჩადი! არ ჩავალ. ისლიდან ფეხით წამოდი. არ სანამ ეს ბენზინი არ დაიცლება არ ჩავალ. ჩადი! არ ჩავალ. წადი თხილს გაჭმევ და ჩადი მოშორდი აქ. არ მინდა დამანებე თავს. აღარ მინდა შენი დანახვა! მეც აღარ მინდა შენი დანახვა. მე ზიზღები! სულ მინდოდა მეთქვა რომ მე ზიზღები. მეც მინდოდა მეთქვა რომ ვეღარ გიტანდი და დაღლილი ვიყავი. შენი დანახვაც არ მინდა, შენი პრობლემების მოსმენაც აღარ მინდა, გაიგე? ყელში ხარ შენ და შენი ოჯახი. შენც! აი ახლა მომეშვა. მიყვარხარ? მეც. აი ახლა არ მოგეშვა. უნდა ამოვიღოთ. აი ეს ზიზღირვა ამოიღე, არ უნდა ამოვიღოთ ხო? აი ხო რა. საჭიროა რა ხალხო, აი ამოიღეთ ხოლმე და რასაც ფიქრობთ, გაუზიარეთ გაუზიარეთ მეგობრებო ერთმანეთს. ისე რა კაია, უყურე, ეს უნდა გადავლახოთ. ხოთ. ეს უნდა გავაკეთოთ. და ბოლოს ვიტყვი იმასაც, რომ მე და თათია ვართ ქოუჩები და შეგიძლიათ ჩვენთან მოხვიდეთ, ნერვების დამამშვიდებლები ვართ. და რა ვიცი. გამოგიწერთ ძოლოვთ 500 100 დორბილი რო წამოგივეთ ისეთი, მაგრამ ლექსატინი. ძალიან კარგად იქნებით. Ooh, yeah. Have a good day. Yeah..